Մոգեսերեմ չի մորդ գուլը, բակուրեմ լավոտ գսպտարողը ջետ յախուց, բիչև տան էրտատ։ Մոգես տաստավի նախերա մանքանդ է պիտ գա բիչիտետ, սազոգատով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 
ნახე ორი ზაპასკა წინ ერთს აი და პუნი გულ აუ აქ ნახრები ხდება ბიჭო ვისო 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 გიორგი რაო გამარჯობა საუბრებით ფინანსა შენ იქნები ალბათ ხო აუ რა მაგარია ბიჭო ოლალა მომწონს მომწონს მაიცა თერპაულა ბიბი მომწონს ახლა მართალია მოიცავ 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 რომ გაგასწრებ ახლა ცოტა ხნით აი ესეთ კუჩი ნახე ნახე ეს როგორ როგორ მირტყავს ბიჭო ეს ვინ არის ვარდისფერი მოხარ ამ ზაპასკა ეე ალო ალო სოს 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 მანქანა გამისწორეთ ბიჭო ვერ ხედავ ვერ ხედავ აი ნახე სადვარდე ბატო ბატო გიორგი შენი ხავი ბოროტი ქვეფსედება ბიჭო ძალიან მაგრა და მაგი 20-ზე 20 რა რა ხა ბოროტი ათი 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 გორი გენაცვალე იქ აუ ესე ბიჭო პირველზე არის არ ჩავარდე ეიე ამას ესეა ეიე არ ჩავარდე გიორგი აუ რა მაგარი გზაა სასტავი არა ნახე და სადავდი არა ამას ლაიქები უნდა პუტრებით მეგობრებო აი მისდა აუ მენა ძალიან მაგარი გზაა მაგარი აუ იდრაძე არა გთხოვ ეგა ეგა ვაიმე ბიჭო როგორ დამყავს მაგანა უნდა მოსულიყო ნახე გიორგი შეხედე როგორი გამიარე 780-ით ოკეი, მე მიხტი. ვინ? მიხტი. რამდენი გაიარჩილო? 780-ით. მეღატავები? იქ რა გაჩადო უჯერო. დამელოდე რა ჩერო რა. დიშვილოს მიცავა. შემაიზ დამელო. მე კიდე აგელოდები გიორგი თუ დაგელოდები. აი მომძდეს უკან ნაწველი. ეგ ჩავარდება. ეგ რუბია ჩავარდება კაც. ბოროტი. ოპა ოპა რა შევიქენი აქ შეხედე? არა, ო შენ უბის მოდამიანო შენ საჩავარდე. აქ მე მგონი ძმა უნდა. აი ესეთი თემა უნდა უყურე, სწრაფად რამე. არ დახვიდი, არ დამტოვო. აა, იზი, მეგობრებო, იზი, აი ეს, პი, პამ, პუ. ვერ ჩავაგდეს ნუბი. ვერ ჩავაგდეს ნუბი. მე თუ ჩავარდი, გიო. ჩავარდი? კი, რა თქმა უნდა. გიდა, ეს ჩავაგდე, ჩავაგდე, პირველს გადადიოდა. საღოთ, საღოთ, აი, აი, ჩემო მომწონს ეგ ფაქტი. ვაიმე, გას შემთხვევით დავაწიკე და საჩავარდი. ვაიმე, რა უსოსურობა ჩავიდინე. მომწონს ეგ ფაქტი. რა უსოსურობა, მეგობრებო, დაუდაბურობა. უსოსურობა იყო თუ უსოსურობა? რომელი იყო ირაკი? უსოსურობა და ორი ვენიც იყო, ჩე რო ისეთი რაღაც ჩავიდინე. გიორგი, სათხა შენ ნუბო, შე. მე ბოლოდოდი ვარ. აი ხლავ. რატო? ჩემთან არის ეს? ბოში ჩამარი რა არის? აი მე რა გჭირს ეგ უჯი რა. აი მე მაჩავაგდე შე ჩამოხვე წევა. აი რომ მოვა გაგეწევი და მე რა ვილაპარაკო თანაში. აი მე. აი აი. უსუსურნო და შემუსუსურნო. ჯერო რა. ორგა გარბი ხარ შენ შემთხვევით 560-ით. არა როგორ ჩავარდი? ეს ვინ არის? ეს ვინ არის? ეს ნუბიზმი ადამიანი. ჩელო. ხო იღე შენ ნუბო შენ რა გინ? აი? რატო მიშლი ხე? ბუთი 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 მოდი რა მოდი მოდი. ჯერ წამოთავი დაანები. მოდი დაიწყოს მე. წუწუნ დაიწყოს მე ვიცი მე მაგის ჩვევები. აი იყო ჩეკმეტი. ნუ აუ რატო ჩამოვედი ახლა რა. აი რატო ჩამოვედი პროსტა. ნუ ნუ ხო გითხარ. ჯელო. მარცხი. მარცხი ნუ ნუ მარცხი. ა მარცხი უნდა ისე ისე რა ჩემოდი. ისე რა ჩემოდი. გიორგი, ჩემი ძმა. მეჩქარასო. აუ მეცხوار მეჩქარება. რაუეთი მე შემთხვევით ჩემოძმაო. აი მე რა გადავა. იგი შენ არ ხარ ალბათ. არა და პირველია. მომწონს მე ესეთი ზოგადად სტიქიზები მე. ზოგადად მოგწონს თუ ზოგადად არ მოგწონს? მომწონს, მოწონს. არა, არა გამასწრებინი ხლა ისინი და ბიჭო ხიზიანდები ამასობაში მე რა. და ჩვენ კი გაგასწრებთ, ეგ არის ცია, რა გაგასწრებთ? ელო. წეს ჩეს კი. აი ბიჭო ხეღავა. არის ძუდი და ეგ რო გაგასწრებთ? ჯელო შენ უბის მოადამიანო შენა როგორ მართავ მოგწოს ირაკლი კი ახთოვანებული ვარ ძმაო მართლ ჩელო ხარი მან ჩეკპოინტი აღვიცე რომ იცოდი მაინც გაგამხნევებ
Ara, ești ca ea, ești ca tematică cargată la ghia. Ești ca zare, ce-mi și zis? Ce-mi și ce nu mi-a dat ghia? Poate au ardei. Poate ai cu intima. Imagini mei gona așa, cu ești la site, a cred că nu dau, uite. Tasule lica o are imena, cu arga dau. Tasule lica? Ese nu merg bolă, nici de prima dată. Poate dau gordi, ești la mega bolă. Poate da gordi, să am trosat, nici baseball-i joche mi dau gol. Ce rep sacet. O stai și din numeri uș. A mea ce să știu numeri, arbiț. Nu e trenul care e gol, nu poți. A, mi-e ce. Adi, hai, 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 Nahe, picio, nahe, ce m-harge și iau, da, nahe, ranu pit. Hai? Hai, mă, business maricis. Tanto baric, tanto baric, e martal. Tanto baric. Ce m-harge? E la zia, e tot. Uite, uite, e la serios, uite, mi-o vorbim, uite, mă, tot. Serios, uite. A cam de ea, bă, ți se topi? Da, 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 Gheorghe, ce n-a dat agar activul, domnule? A creat o veră... Păi, radis... Gheorghe, ta uite-n activul, domnule, da uite-ți... Nahi, nahi, rași șuipa mancana, bici-o! Ce-l mancana rău, domnule, ce te bag? Bici-o, arul, ce tazi... Aua, mă uite, ce mica zici... Ara, bici-o, irac, liga de la Gheorghe, ze zan activul e vor, o da uite-ți cătara, da? Activul și ei când am avut lisavi, e mogleci. Irak, lisat, hașe, mega uire, șuita, sunt eu. Cine da gelo, doi irak, sunt stațat, sunt. Da, cum? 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 Da, Gamba vede imena. Nahira, e faze ca asta, ugh, si. Esra, ne piciu rana, rana e rigza. Sunt strapi, ugh. Sunt strapi, ugh, si. Ce nu mă trebuie? Ora, si nu! Sunt strapi, ugh, si video, nu vă. Nu, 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 Esa, rău. Mi-a dat Irakli, mi-a dat. Arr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 r
Aghe, lo do ira kri. Kei, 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 apara tkma. Se talo teva. Ara, ige ti ara, tkma. Vai, mi rekli, kha tavda gmarti ro iqeba, itsi? Tavda gmarti, tavda gmarti. Tavda gmarti. Tavda gmarti. Avedi, bicho, gmarti, ramo, he? Egari, avedi. Și nu pis în mâta mea, nu, vai mi era da gărhe bără. Egi ți-am, mi-ți zi reacli, egi ți-i, ai, ți-i rogindă, s-a-t gada, așa, vici-o. Egi ți-i ce-t-o, ba? E, e, nu, bă, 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 nu, Irakli, ragața tu cu Irak. Oi, ce mi-ți ia, Micio, aha, ce mi-ți ia. Ai rato ce-a te dânu cu Irak. Fii, ce-a tu, metu ce-i? Ce-i mi-i hau, Irak? Rogul ce-i hume, ce-i uțăv și-i muslim. Amă, ce-i teba, e hlage? Ai, pacti să hezi. E, ce-a te hui, biașa, mă ar măgit zon. Ce-i hete, Micio, rei, biga aici, ta? Rogă, rogă, Gheora, tu cu Irak, ca-i mi-o rătu și-i lima. Ok. Ce-i Dar ce se dau de ghiopul? Dar redit. Tum. Ar conta. Ce bezi am? Opa, opa, e hla upure, me gavre, bă, prosta ce fie de. Ana bar. Ana bar zgamu uita. Mi-a căs datoni gebuli ecole, bă, e hla. Ratkma unda, ratkma unda, ești datoni gebuli ecos. Oar, me uheșe, bă, e hla, e camera, și-am trăuit. Mez. Ești rar, e piciu. Oooo, ești haloani gzebi? Uke, agat ștapit ce le băs toa, pisi zice, uke mă mțos ne. Pirul ză minari, mă mărțe, Giorgi, a? Nicne, ma pirul ză rogurt, gau, e tu, ce-l-o, nicne. Mă, Giorgi, mă gora, da.
უკან ვინ მომდის ახლა ეს აა მეცელქები ახლა უკან ყველა ვიღაცა ყველა წაყინავ და მეგონია გიორგი იყო მაინც ვეშ შევამჭრიე რა ოპოპო ნახი ნახი გიორგი აი მესანდრო გურ გადახტა ბიჭო ძალიან მომდომებულები მომდდებენ ჩერო და ბიჭო ძალიან მომდომებულები არიან ხა შეტო მათ ცხოვანი ზა ცხოვანი ცხოვანი არის ბოლო ხელოვანი ხელოვანი ირა დი შენ მე მოი წამოგედება ეხა მან აი წამოგედება აა ორთვარზე ხوار გავატარე შეხედე გიგი აა ეს არ გაატარე მე ორთვარ გაატარე დაგემშვიდობი ირა გამოცადებები კი აბარა დაემშვიდობი კი ჩერო ხო ბაბა ხო ბაბა კი რაო საწერია დაწერიო პირველი წერია ბიჭო აქ რასიცა Dita pingvin ceri. Georgi Gregori Maxe Sicha. Sada dagiter chino. Georgi ratki dasatsqishi ratko bicho. Sa ravitsi pirmeli varo. Sin sis wins bolosits. Bolosits. Da bakarati qavi, da bakarati. Ik mumtsu se gamotkma. Garrochera. Arda gaitsina tavshi. Bolo segint kaitsi gios. Aseni sadarian bicho. Eseni shorsi ra gnis ra gaktsirs. Ugesvat, khatura tsen. Ara tsrezo. Ora tsqlovani adamianebi khar sadakha. Darararurarurur. Tven chems gulshi. Gishi dasatshi ratku. Isen rogo stilis. Tsaqlis meti ra gadakchenia ekhla. Chero, damtrie ga. აი ბიჭო აქ დაგელო ოპა არ წამიღო რა მეტალღა მარა მეტალღაო იგი მეტალღაო მეოთხე კაცი არ მივდივარ ხო მე მგონი მე აი ეს რატოს რატო და დისკუსია კი მე ჩაკაო ფრეგი პროჟინე გიგორა პროჟინე ირა რა ხირაო სვიჩო რა ფალიეს გიორგის როლია ერია ბიჭო ასე ცუდი ტრეილერია თუ კი ნამიავსე გიორგი ტრეილერია გიორგი ეს პროჟინაძე გიორგი ტრეილერია ეს გიორგი მე რა ვიცი რა არის ფურგონი რაღაცა ქანაობს ანუ გიორგი შენი იძლე ქანაობს და ზაგზაგებს ზაგზაგებს გიორგი ხო ან მომიტებში აკანკარებს აა აკანკარებს აიო წაიღო ეს ჰა რა მოხდა ბიჭო ვაი მე ჩელოს მენტალი გადაიქცა აუ გაროჩერა აი როგორ იცის ხომე რა ვაშა თვალი ეს მანქანა თუ რა ხდება კი არა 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 მოგიყირავდება ახლა აქ მანქანა არა რანუ ვია ყველას ვიცავ არ ვიცი უკან ვიღაცა მომძლებს და მე მგონი გიორგი და თუ მე სანდრო ყოფილა ბიჭო უკან მე მგონი გიო იყო ბრა საღა საღა ძმაო ჯამოცა არა შელოსი ემოციები რა არის შელოს ბიჭო აი ეს შეღმაჩეველი წყალში წა ოპა ნახე რა მანქანა ოპა ეს ის მანქანა რა გიო შერო და ფოტონი გეჩელო აუ რა გარი ბიჭო ეხლა ნახე პროსტა რას იდგოს ეხლა გაჩვენებთ რა ეხლა გაჩვენებთ რა პროსტა რას იდგოს ეგ მანქანა დარედით ეხლა ჰა შენს გყავს ხო ირა დათუნგებო აი მე ჩერლო მე არ მყავს რა ოპა ოპა აუ აქვს მე არა საიდან ვიცოდ ხო არა გიორგი არა შენ არა როგორ გეკადრება გეთახვა ჭი რა ხდება ბიჭო რა არის სათხარ თქვენ ბიჭო ვიღაც არ ჩვენქვევით ბიჭო what მე ვიყავი მაგრამ აი ერთმანეთს ვერ ვარტყავ თავ ვერ გამიტყდა აქ რა ხდება ბიჭო აუ რა ხდება ძმო თოდორი გზა ოპა ოპა ეს მომწოს მეგობრებო მე ეს ფაქტი მომწოს უკვე ნახე აუ თვალები ამიჭანდა ძმო კოლუბური არის ჩემი ხო არ ყადაო აგე ფარები აქ ეგე ბაზარი არა შევიდა შეცელქდა იგუშა ოპა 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 ჩავიდა ჩავიდა ჩაცელქდა იგუშა ვიღაც ხوار დაილეს ვაიმე ვაიმე ბიჭო ა მოტრიალ დიშენ
Au, bicho, bici, a, bazari, gau. Baza, ciao, ciao, ibaț. Gzamomtsons, gzamomtsons. Khomagaria e. Ki, kai gza, mara mkhedveloba chota chirs. An zaan aqrelebs tvalebs. Ki, ki, bicho. Ne khat, au, ak nakhi ra khteba, bicho. Au, nakhi ra katsoba, bicho. Ne qrella chobula. Ძან მაგარი გზა. აა, ზევიდან უნდა გავიარო ბაზარია. ძან მაგარი გზა, ჩემო ძმაო. ეხლა? მაგას კიდე. ეს მართლა ძალიან ჭრელი გზა არის, ე. ხო, ბიჭო, მაგას გაძრა თუ პიქში. სად უნდა წაფიდე? გაძრა თუ პიქში, მეგობრებო. ხორხათა უბრა გაიჭითა, ბიჭო. რა გაიჭითა? იქ როგორ გაძვე, რა? სადე? აი, შავი იმ როგორ გაძვე. გვერდებში არის, გვერდებში დააკვირდი, ე, გამოსაზრომი. Vici, vici, gărdem să ruai, mă rog, vă rog. Rado? Ragi, știți că ești celo? Mithari? Au, rama gari gzari, picio! Boțele, boțele, apergean! Au, țin prost, rama gari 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 Cam ხუდი? Პირველი როგორ ახარგიო შენ და გადამრიო. პირველი აფიცება. აუ ეს ელჯი. პირველი მე ვარ და შენ როგორ ხარ პირველი? კარგად იყავი. ოპა, ოპა, აი. გაიკრა, გაიკრა იქუშა იმენა, ახ. ახლაო. ძალიან მაგარი მანქანა შენ უშენა ეს. ვატაო. აღმა გამოხმა იოსა. ოპა, ოპა, არ გინდა ეგარ დავამთავრე. მე როგორ არის გა? დავიხუტი ლოსაუთ რაღაც, აა. ხელზე დავიხუტი. არა! ვაიმე! გიორგი. არ დავამთავრე. აგადე. What the fuck? ვერ ხედავ ბიჭო აქ ვერაფერს, სად უძრები? სად მივდივარ, სად მომდივარ? ჩერო, საი სამა გაძრე შენი აზრით. მასაძრომის მეტი რა გააჩნი ხალ გორი ადამიანები. Кай кое гацре, патера, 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 да скучли. Гацре ми да оке, а, магария. Эц гацре ми да мене су гамзрали вичи. Сио, амара, ерц. Ерти то гза гайколиев, сио. Ерти ту гацре, сио. Авари гзис гатура. Амара. Джасо гайкле, мерев сио гайкле. Мерев ке ечве, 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 ечве. ეჩვევი მე. მე ეჩვევი უკვე შემპირონუთისებს. მე უკვე ეჩვევი, მე გინდება უკვე, გინდა თუ არა. შეჩვევა იცის მე, გაიგე. ოპა, არ გადავარდი მე ახლა. თავერთია თორე, მე შეჩვევი. ეს იცი გიორგი, შენ შეჩვევს, ნუ გადააჩვევ და გადაჩვევს, ნუ შეაჩვევა. აი? ეგ ერთმა ბზენმა ადამიანმა, თუ მართალია გადავა. ერთი ბზული გამონათქვამი გათქვენინო. ბზული გამონათქვამები ჩემთან ერთად სასტავ დაალაიქეთ. ო ერთი გზა გაიკვლია, სიო, გაკვლეულა ძერე. სიო, გაკვლევა ძერე. ბიჭო, ეს გზა დამთავრდა სადმე? ანუ, გახვედი თუ იმე სადმე? მე შემიძლია ფინიში შევიდე და რავი, თუ მეტყვი თქვენ რო შეიძლება. დაჟეგრება უკვე საქმე. მე გზა გავიკვლია უკვე, ანუ ხო ხტები? გარო გაკვლეული ბიჭი. რა თქმა უნდა. გზა გავიადვილე ახლა. გზა დადე. სიო. ე გავარხვიე და შევედი მე უკვე, სიო. შეიძლება ისქეს და გზა დაგარი ბიჭია? კი, თავის. ავწდი ბიჭო ფინიშს. შეგვიძლია ვიაპოვოთ ამით, ხო ჩვენ? მოიცავე, დიდკას ავწდი. აი, ფინიშს ავწდი. ჩაოლებრა, ჩვენ შევიძლია ახლა სადმე რომ მოხვდებით, ვახსენოთ. ხო, არა? ანუ მახსენი და რამეთი, მა? ეგ არის, აბა კარგად იყავით. დენეფ ხოლა. ხათო მესამე შევიდი, სახოც, მომენტკა. ოთხკაჩი მესამე არ არის, ბრინჯაო. ჯი, ძმაო. ხო მაგარი გზა იყოს, ახლა აღიარეთ. კი, кай გზა იყო, პროსტა თვალები ამიჭრე და ძა. ახი, ჩატეხები, ჩელო. გზა რო გავიკული ეზოგადად, ესე ვიკული ხოლმე გზას, ხო? კი, სიო იმენა. და ეგრე. აი, დავას რა გინაჯე. მოკლე თუ გულმო, დაგემშვიდობა, თუ მაგეწერმა, დალაიკე, დაკომენტარი, ჩოხდა თუ მომდევნო. დროები. ნახვამდე.